ჯარიქაძე წავიდა პირდაპირ იქ. კარგად შეუტია. აი, რა კარგი სიტუაცია, როცა შარიქაძე ზიბზიბაძე და კაჭარავა ერთად არიან მოედანზე და ზიბზიბაძე აი ნახეთ. გარბის ფაზე. კრახელი ერთ მეორეს და ლელო! დიახ. ახლა მადიდებული გარღვევა მოატანა. მართლა ფეხზე ვართ წამომდგარნი ყველანი მაყურებლები, მეც პირადად და ტაშს უკრავთ ზიბზიბაძეს. ბოლოს ლიალი დახვდა და მასაც დაეჯახა, მოისროლა და ლელო მისი გამჩერებელი უკვე იქ აღარავინ იყო. თედო ზიბზიბაძე. თედო ზიბზიბაძე ფრანგული პერიგოსა და საქართველოს ნაკრების ხაზის მოთამაშე. თავის 65, შეიძლება ითქვას, ეგ საიუბილეო შეხვედრას ატარებს ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში და სწორედ აი ესეთი მაჟორული აკორდით, მაჟორული ნოტით ამთავრებს დღევანდელ შეხვედრას. დღეს აქ მიხეილ მესხზე ყველაფერი გარკვეულია. ევროპის ერთა თასის მფლობელი საქართველოს ნაკრები ამარცხებს პორტუგალიის ნაკრებს. ამ წუთისათვის 23-12-ია ანგარიში და ველოდებით მეკო კვირიკაშვილის, მერაბ კვირიკაშვილის რეალიზაციას. ზუსტად დაარტყა. დღეს მე რამდენად ვთქვით, მაშინ როდესაც გუნდს კრიტიკა.